სიყვარული ჯონ კენედისადმი თავბრუ დამხვევი და ტრაგიკული იყო. ყველაფრის მიუხედავად ამ საოცარმა ქალმა შეძლო არა მხოლოდ პრეზიდენტის იდეალური ცოლი ყოფილიყო, არამედ სამუდამოდ დარჩენილიყო ამერიკელების მეხსიერებაში, როგორც ნამდვილი პირველი ლედი. ჟაკლინის მზერა. იმ დროს, როდესაც კენედის ესროლეს და მისი სისხლით დასრული შანელის ვარდისფერი კაბა 1963 წლის ამერიკის სიმბოლოდ იქცა. ჟაკლინ ბუვიემ და ჯონ კენედიმ ერთმანეთი ქორწილამდე ერთი წლით ადრე გაიცნეს. 1953 წელს 24 წლის ჟაკლინ ბუვიემ ბევრი თანატოლის ოცნება აიხდინა. ის მდიდარ და ძალიან ჭკვიან მამაკაცზე დაქორწინდა. ჟაკლინი ყოველთვის ოცნებობდა მდიდრულ ქორწილზე. მამამისის დაჟინებული მოთხოვნით ცერემონიაზე 800 მეტი სტუმარი იყო მიწვეული. სტუმრებს შორის ძირითადად დიპლომატები, ოფიციალური პირები და სამეფო დინასტიების წარმომადგენლები იყვნენ. პირველი პრობლემები ჯონ და ჟაკლინ კენედების ურთიერთობაში ქორწინებიდან მალევე დაიწყო. ჟაკლინი ჯონთან ერთად მყუდრო ოჯახზე ოცნებობდა, მაგრამ მას არ შეეძლო საყვარელი ქმრის ღალატზე თვალის დახუჭვა. დაქორწინების შემდეგ კენედის სახლში ცხოვრება ჟაკლინს აუტანლად ეჩვენებოდა. მას აღიზიანებდა ყველაფერი. სახლში უცხო ადამიანების გამუდმებული სტუმრობა, კენედის ოჯახის წევრების ფეთქებადი ტემპერამენტი, მუდამ დაკავებული ქმრის უყურადღებობა. თუმცა ყველაფრის მიუხედავად მოახერხა და ჯონისთვის იდეალური მეუღლე გახდა. ამ დროს ჯონმა სერიოზულად დაისახა მიზნად პოლიტიკაში მწვერვალისთვის მიღწია. 1954 წელს ის კონგრესში აირჩიეს. 1957 წელს ჟაკლინსა და ჯონს პირველი შვილი შეეძინეთ. გოგონა, სახელად ქეროლაინი. 60 წლის შემდეგ ოჯახში კიდევ ერთი შვილი გაჩნდა. ბიჭი, რომელსაც მამის სახელი დაარქვეს. იმ დროისთვის ჟაკლის აღარ ჰქონდა დრო ღალატზე ფიქრისთვის. იგი თავდაუზოგავად იყო ჩართული ქმრის საარჩევნო კამპანიაში. ჯონი კენტს შეერთებული შტატების პრეზიდენტობისთვის იყრიდა. მოგახსენებათ, ჯონმა გაიმარჯვა არჩევნებში და გახდა შეერთებული შტატების 35-მე პრეზიდენტი. ამისთვის ის ცოლის ძალიან მადლიერი უნდა ყოფილიყო, რადგან ამერიკელი ხალხი აღმერთებდა ჟაკლინს. ჟაკლინს პატივს სცემდნენ სხვა ქვეყნების პოლიტიკოსებიც. ამერიკელი ლიდერის მეუღლე ნიკიტა ხრუშავიც მოხიბლა, რომელმაც შეხვედრაზე პირველად ჟაკლინ ჩამოართვა ხელი და მხოლოდ ამის შემდეგ ჯონ კენედის. გარედან ჩანდა, რომ ჯონმა და ჟაკლინმა მიაღწიეს ურთიერთობაში ჰარმონიას, თუმცა მთელი ამ ხნის განმავლობაში კენედი არ წყვეტდა ღალატს. ის გადაერთა სულ უფრო და უფრო ცნობილ ქალებზე. ჟაკლინი სირცხვილისგან იწვოდა, როდესაც მისი ქმრის ერთ-ერთმა სავარაუდო საყვარელმა მსახიობმა მერლინ მონრომ ჰეპი ბერზდეი მისტერ პრეზიდენტ იმღერა ჯონის 45 წლის დაბადების დღის აღსანიშნავ კონცერტზე. Birthday to you. 1963 წლის აგვისტოში პირველი ლედის ნაადრევი მშობიარობა დაიწყო. ბიჭი, რომელსაც პატრიკი დაარქვეს, ძალიან სუსტი იყო. ექიმები მისი სიცოცხლისთვის ორი დღე იბრძოდნენ, მაგრამ მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჯონს არ მიუტოვებია ცოლი. საერთო მწუხარებამ კენედები ისე დაახლოვა, როგორც არასდროს. 1963 წლის 22 ნოემბერს შეერთებული შტატების პრეზიდენტი და პირველი ლედი ტეხასის ოფიციალურ ტურში გაემგზავრნენ. მოგზაურობა საბედისწერო აღმოჩნდა. ჯონს ესროლეს. სამიდან ერთ-ერთი ტყვია კენედის თავში მოხვდა, რის შემდეგაც იგი ჯერ კიდევ ცოცხალი გადაიყვანეს უახლოეს საავადმყოფოში. ჟაკლინი ისტერიულად ითხოვდა საოპერაციოში შესვლას. მინდა იქვიყო სანამ ის მოკვდება. მეუღლის გარდაცვალებიდან რამდენიმე საათის შემდეგ ჟაკლინი ჯერ კიდევ პირველი ლედის სტატუსით ლინდონ ჯონსონის ფიცის ცერემონიას დაესწრო. 1968 წელს ჟაკლინი ბერძენ მილიარდელ არისტოტელე ონესისზე დაქორწინდა. ეს უკანასკნელი ნაბიჯი იყო მისი სულიერი სიმშვიდის მოსაპოვებლად. 6 წლის განმავლობაში ის ონესისის კუნძულ სკორპიონზე ცხოვრობდა. ჟაკლინ კენედი 65 წლის ასაკში გარდაიცვალა. We'll be right back.